ჯიბის ჰაერი, ზვიადრატიანის ლექსი. რა უცნაური სევდა იცის იქ, დარბაზებში, სადაც დასრიალებენ საამაყო ოჯახის შვილები და კვეთენ ჰაერს სუფთად გაპარსული თეთრი ნიკაპებით. ერთ თარგზეა ჩამოჭრილი მათი ყოველი ნაბიჯის სიგრძე, ზუსტ სასწორზე აწონილი მათი სიტყვები. ისინი ასახელებენ აწმყოს, ისინი ამაყად ამხედრებულები თავთავიანთ გრძნეულ ჩრდილებზე ისე მსუბუქად დასრიალებენ თითქოს შიგანი, თითქოს მთელი კანის ქვეშეთი დილისწვრიანი ბალახებით ჰქონდეთ სავსე. და დაემათ ასახელონ თავიანთი ოჯახები, სამშობლო და კონტინენტი, პლანეტა და გალაქტიკა და კიდევ თუ ყავთ თავისი მკვდრებიც. შენ კი მათი ტრაექტორიებით აბურდულ ჰაერში როგორც თევზი ბადეში გახვეული იყავი მოწყენილი, იყავი გაღიზიანებული, იყავი ლუკმა პურისა და ყლუპი ლექსის მაძებარი და გრცხვენოდეს ვერ გამოკვებილი ცოლშვილის, ვერ დაწერილი ლექსების, ვერ გაპარსული პირის და იმისიც რომ გსურს გაექცემად დარბაზებს და ვერ გარბიხარ. და ისე მძიმდები თითქოს ერთადერთი რაც შენშია, რაც კანქვეშაა, არის შუშის ნამსხვრევები. და დაემათ სულში ჩიტების ჭიკჭიკის უფევდეს, ხოლო შენში ღამის კატები გაბმულად კიოდნენ, მატარებლები გრუხუნებდნენ, გარდაცვლილი ახლობლები ახველებდნენ. და დაემათ ისრიალონ დარბაზებში, შენ კი ამრთელე მათი ბასრი ნიკაპებით დაფლეთილი გულგრილი ჰაერი. ამოკერი ამობლანდე შენი ლექსებით, რომ ყელში არ გაგეჩხიროს, რომ არ დაგახრჩოს და მოთმინებით უცადე დღეს, როცა ისინი საამაყო ოჯახის შვილები საგვარეულო პროპელერებს დააგრუხუნებენ ან საჰაერო ბურთებივით გაბერავენ ნაირფერ გულებს და ყველას თვალწინ, ყველას გასაკვირად, აფარფატდებიან ზემოთ, ღრუბლებისკენ და როგორც ზედმეტ სიმძიმეებს გადმოყრიან თავთავიან ჯიბის ოჯახებს, ჯიბის სამშობლოებს, კონტინენტებს, პლანეტებს, რომლებიც უკვე ასახელეს და განიბნევიან უსახელო გალაქტიკებში სასახელო საქმეებისთვის. შენ კი გვიანობამდე ბნელ ქუჩებში ნახე ტიელებს სახში დაბრუნებულ საწერ მაგიდასთან მოკალათებულს დაგეწერება უჩვეულოდ ამაღლებული სათუთი ლექსები, რომლებშიც გამოაწყობ ცოლსა და შვილებს, მოხუც მშობლებს, უცხოეთიდან სამუდამოდ დაბრუნებულ და-ძმებს, ბერად აღკვეცილ მეგობრებს და ჟურნალებიდან ამოჭრილ კოლეგებს და იამაყებენ ისინიც შენით და არც ერთი არ გაგრძნობინებს, რომ შეუნიშნავთ. როგორ მიდიხარ ფანჯარასთან დრო და დრო შიშით და თვალს აპარებ ვარსკვლავებით ნაჭედი ცისკენ, რათა დარწმუნდე, რომ იქ ყველაფერი თავის ადგილზეა.